ბიძინა ივანიშვილი დღეს ქართული ოცნების გარდაბნის რაიონულ ოფისს ეწვია და შტაბის მუშაობას გაეცნო. კოალიციის ლიდერი ოფისში შეკრებილ ადგილობრივ მხარდამჭერებსაც გაესაუბრა და მათი პრობლემებით დაინტერესდა. ეს არის ძალიან საინტერესო კოლექტივის წარმოადგენელი. ეს არის ზოუბეტი არსებობდა აქ ასუ დაანგრია ბენდუკიძემ. პროფესორ მასწავლებლები აცხოვრებენ წანისის ამ კორპუსში. ეს არის ბენდუკიძემ როგორ დაანგრია? დაი განადგურე მოსპო. ახლა ძალიან მართლა ძალიან საფუძვლიანი ეჭები ჩნდება რომ რაღაცას საპირისპიროს აკეთებდნენ მიზანს შეცონილო. ქალბატონო აბსოლუტური განუკითხაობა, არა თუ განუკითხაობა, გამკითხაობა სადაც არის, ეკითხულობენ ისე რომ მათ საპირისპიროს აკეთებენ ყველაფერს, რომ ხალხი იყოს ზედმეტად რა შეიძლება დამოკიდებული ხელისუფლებას, რომ როგორმე მონობ მარობაში ყავდეთ. პასპორტების ასლები მიატანინეს და რატო ის ღმერთმა? გასაგებია რატომ ამ მიატანინეს პასპორტის ასლები? მე ძალიან კარგად ვიცი, გადა მე არაფერს არ გავუვათ. მე არაფერსაც ვერ იზამ. ეხლა ესენი ერთი ერთი მეძე არიან რომ გააყალბებენ. არაფერს საშუალებასაც არ ვიცი.